ჯონდი ბაღათურია მილიარდერთან მისასვლელ გზას იტოვებს. ქართული დასის ლიდერი ქართულ ოცნებასთან ურთიერთობის გაწყვეტას არ ჩქარობს და ივანიშვილის პასუხს მოთმინებით ელოდება. საგანგებო პრესკონფერენციაზე ჯონდი ბაღათურია გუშინდელ უთანხმოებაზე დუ მილიარდ შედა თავი მხოლოდ ნაციონალური მოძრაობის კონკურენტად გამოაცხადა. შეგახსენებთ, რომ ბაღათურია საბუთაოს რაიონში ქართული ოცნების მაჟორიტარად დავით უსუფაშვილის დასახელებას არ ელოდა და ეს მილიარდერთან მიღწეული შეთანხმების დარღვევად უკვე შეაფასა. მაჟორიტარების განაწილებასთან დაკავშირებულია შეთანხმება კი სავარაუდოდ ორი დღის წინ სასტუმრო მარიოტში შედგა. დარღვეული შეთანხმების შესახებ კომენტარი კონსპირაციული შეხვედრის ერთ-ერთმა მონაწილემ გია ხუხაშულმაც გააკეთა. ბატონო გია, რომ კითხოთ, არაფერი საერთო არ აქვს ქართულ ოცნებას. ლუდი მოიტანეთ. თურმე გქონია. ლუდი მოიტანეთ, ლუდი. ლუდზე იძლევით ინტერვიუებს. ლუდი, ერთი ბოთლი ლუდი, ჩემი კომენტარი. ნებისმიერ საკითხზე გესაუბრეთ. ჩვენ ქთავს არ ვაძლევთ ხოლმე რესპონდენტებს, მაგრამ ისე მაინც. ლუდი ქთავი არ არის საქართველოს. საქართველოს საზოგადოებრივი თავშეყრის ადგილზე დალევა არ შეიძლება, მაგრამ არავის. არა, აქ არ დავლევ. აი, სერიოზულად გეკითხებით, თქვენ ადრე მითხარით, რომ არაფერი საერთო არ გაქვს ქართულ ოცნებასთან და ეხლა გვეჩვენება გეუბნებოდები. მე არა ვარ პოლიტიკოსი.